ძალიან სასიამოვნო მიზანი არის და მიზეზი ჩვენი ვიზიტისა დღეს ზუგდიდში ჩვენ ვესტუმრებით მე-12 საჯარო სკოლას ზუგდიდში სადაც უმრავლესობა ბავშვების არის სოციალურად დაუცველები და ამ კუთხით მე მინდა გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და პირველ რიგში დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ მინის განათლების სამინისტროს ამ ინიციატივისთვის, რომელიც ითვალისწინებს სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის, მოსწავლეებისთვის ტექნიკის და კომპიუტერების დახმარებას. და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ინიციატივებში ძალიან დიდ აქტიურობას იღებენ კერძო სექტორი. შემდგომში, რა თქმა უნდა, ვაპირებ თანადგომას ჩვენ მოусმინეთ პედაგოგებს, კოლექტივს ამ სკოლაში, ასევე ბავშვებს, მოსწავლეებს მოусმინეთ მაგის სურვილები და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად ჩავხდოთ როგორც სკოლა, ასევე მოსწავლეები ამ სკოლის და არა მარტო ამ სკოლის, ზოგადად ყველა სკოლის, რომელიც მოქმედებს ჩვენი კოლგის ქვეშ, ონლაინ პროგრამაში, რომელიც არის გამოცხადებული განათლების სამინისტროს მიერ და ონლაინ ინიციატივაში მიიღებენ მონაწილეობა და ასევე ჩვენით ჩამოვყალიბოთ ბევრ საინტერესო პროგრამას, სადაც ჩაერთვებიან ჩვენ მოზარდები და მოსწავლეები. თითქმის ყველა სკოლას მოვინახულებ, დაგვრჩება მხოლოდ ორი, ნუ ბუნებრივია ჩემთვის ეს პირველი მონახულება. მთავარი არის, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა და გამართვა ტექნიკურად და თანამედროვე ტექნოლოგიებით ამ სკოლების. ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორის მხარდაჭერა და კიდევ ერთხელ მადლობა ფონდ სარაჯიშვილს, ვიცი რომ არ ჭირდებათ მათ ამდენი ხსენება, მაგრამ შეუძლებელი რომ არ უთხრა მადლობა. ჩამოუტანეთ ლეპტოპები, სკოლებს დავურიგეთ, ჩავიწერეთ ბევრი ახალი მონაცემი და ჩემი მთავარი ამოცანა არის ერთი, რომ განვითარდეს ეს სკოლები ინფრასტრუქტურულად და მეორე, ყველა ჩვენს მოსწავლეს თუ მასწავლებელს თუ სკოლის გუნდს ქონდეს წვდომა ყველა იმ სიახლესთან, რომელსაც გეგმავს ან რომელიც არის უკვე ზოგადად სხვადასხვა სამინისტროების თუ მთავრობის კონტექსტში.